წინა საარჩევნო პერიოდი იწყება და უნდა დავიწყოთ შეფასებით რა ხდება საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში მიმდინარე თვეების განმავლობაში, რა ცვლილებებია განსაკუთრებით თვალში საცემი. საკმაოდ საინტერესო შეკითხვა, ჩვენ თვალს ვადევნებთ უკვე იმას, რომ პარტიები ნელ-ნელა უკვე საარჩევნო კამპანიაში მარათონში ჩაერთნენ და უკვე ბუნებრივია, როგორც მედიას, ასევე საზოგადოებას აინტერესებს გარკვეულ საკითხებზე მათი მოსაზრებები თუ ხედვები. ხო, ჩვენ ბოლო ორი დღის განმავლობაში ერთ-ერთი კონკრეტული პარტიის დაუშვათ ამ ხედვებს, ხედვები მოვისმინეთ. ესე არის პარტია ლელო, სადაც ჯერ პარტიის ერთი ლიდერი, ხოლო შემდგომ უკვე მეორე დღეს მეორე ლიდერი ტელევიზიის მეშვეობით საუბრობდა იმ დამოკიდებულებებზე, იმ საკითხებზე, რაც საკმაოდ, ესე რომ ვთქვათ, სენსიტიურია ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ყოველთვის ასე იყო, ეს ერთი ეხება ეს ეკლესიას და მეორე უმცირესობების უფლებებს და სამწუხაროდ შეგვიძლია თქვათ, რომ თითქოს ტენდენცია სავითაროთ, თუ ამ საკითხებზე პარტიები გარკვეულ მოსაზრებებს დააფიქსირებენ მათი გადმოსახედიდან და შეიძლება რეალობაშიც კი ეს აისახება ელექტორატის არჩევანზე და ეს უკვე, ასე რომ ვთქვათ, ბადაღებული საკითხებია, იმიტომ რომ მოყოლებული იგივე, არ ვიცი, ნებისმიერი საარჩევნო კამპანია, რომელსაც არ გაიხსენებთ და უშუალოდ მე მახსენდება 2012-ში, როდესაც მაშინ ქრისტიან დემოკრატები ითხოვდნენ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას, ქრისტიანობის შემდგომ იგივე ქორწინების საკითხი დადგა უეცრად დღის წესრიგში, მაშინ როდესაც იგივე LGBT თემი ამას საერთოდ არ ითხოვდა არასდროს და არ დღეს არ ითხოვს და ამ საკითხზე არ აპელირებს, ეს გაჩნდა უცებ კონსტიტუციაში, იგივე სასოფლო სამეურნეო მიწების უცხოელების ის მიყიდვის გაუგებარი რეგულაცია დაგრძელა ჩაიწერა კონსტიტუციაში და სხვა. ეს ტენდენცია გრძელდება, უბრალოდ ვფიქრობ, რომ ასეთი მწვავე გამოხმაურება იმიტომ მოყვა ამას, რომ ლელო მაინც მეტნაკლებად პოზიციონირებს როგორც ახალი ძალა, როგორც ადამიანთა გაერთიანება, რომელსაც სულ შეცვალოს ყოველ შემთხვევაში. გიორგი, რა თქვენ დაიწყეთ, მოკლედ მოკლე მიმოხილვით დაიწყეთ არსებული ვითარების. მე მაქვს შემდეგი სახის შეკითხვა. საინტერესოა, ამგვარი ცვლილებები წინა საარჩევნოდ შეიძლება თუ არა პოლიტიკურ ტექნოლოგიად ჩაითვალოს, მე გულისხმობ აი მომზადების პროცესს, შესაბამისი საკითხების წინ წამოწევას, თუ შეიძლება რომ ეს განმარტოთ როგორც პოლიტიკური პოპულიზმი. აი ამათ შორის ზღვარი სადგადის, თქვენი აზრი ძალიან საინტერესოა. ეს და რთული საკითხია, ანუ ზოგადად როდესაც ქართულ პოლიტიკურ სივრცეს უყურებთ და ვაანალიზებთ, ანუ რთულია გაიგო, რეალურად ეს არის პიარ ტექნოლოგიის ნაწილი, ეს არის დაუშვათ პოპულიზმზე გათვლილი განცხადებები, თუ რეალურად მაგალითად პარტიას აქვს ამგვარი ხედვა და საკითხებზე ფიქრობს ამგვარ. ხო, ამ სამი რაღაც ელემენტის გამიჯნა რთული ხდება, იმიტომ რომ ძალიან ჭირს საქართველოში იდენტიფიცირება თუ ცირა გამონაკლის არ ჩავთვლით, მაგალითად გირჩი მახსენდება, რომელიც მეტნაკლებად თანმიმდევრული არის თავის იდეოლოგიურ დამოკიდებულებებში და საკითხების ხედვაში, ხო არ იცვლება საკითხებთან დაკავშირებით მათი მიდგომები, საკმაოდ რთული არის იდენტიფიცირება, გაუკეთოთ რა ტიპის პარტია არის, რა ტიპის პოლიტიკური წარმონაქმნია, მათ შორის ეს ლელოსაც ეხება სამწუხაროდ, ანუ საზოგადოებას აქვს მოლოდინი, რომ პარტია იტყვის რა იდეოლოგიური ნიშა უჭირავს მათ შორის და შესაბამისად აქედან უნდა გამომდინარეობდეს პასუხები თუნდაც ისეთ კონტროვერსიულ შეკითხვებზე დაუშვათ, როგორიც რაც არის სენსიტური ქართული პოლიტიკური რეალობისთვის. მაგრამ მე მაინც დაბეჭდილება რჩება, რომ რადგან უფრო ფრაგმენტული და ამოგლეჯილია ამ საკითხებზე საუბარი და არ არის ერთიანი ხედვის ნაწილი, ეს შეიძლება იყოს კონკრეტული გათვლილი კონკრეტულ ელექტორატზე გათვლა იმაზე, რომ აი საარჩევნოდ ეს უფრო მეტ ხმას მოგვიტანს, თუმცა სამწუხაროდ შედეგობრივად ეს ასე არ მუშაობს, იმიტომ რომ ჩემი აზრით ის პარტიები, რომლებიც ამას ცდილობენ ახლა, ეს ნიშა უკვე დაკავებულია მოკლედ ერთი სიტყვით და მათი ხაზი, მათი გეზი არ უნდა იყოს აქეთკენ და პირიქით, სწორედ ამასთან დაპირისპირებით, იმასთან დაპირისპირებით, რომ ყველა ერთნაირად არ ფიქრობს ამ საკითხზე, შეიძლება ხანდახან არაპოპულარული იყოს მათი მოსაზრება, მაგრამ წყობრი და თანმიმდევრული იყოს, ეს უფრო დასაფასებელი არის, თუმცა ამ გზით როგორ ჩანს
პოლიტიკური პარტიები მეტწილად არ აპირებენ სიაროს. დიახ, გიორგი, თქვენ ეკლესია და უმცირესობები ახსენეთ ეს ორი ჯგუფი, ორი მიმართულება. პოლიტიკური პარტიების მხრიდან გაკეთებული განცხადებების მიხედვით, რას ხედავთ, როგორი სურათი წარმოგვიდგება, ვის განიხილავს და ვინ განიხილება საქართველოსი ამ მრჩევლად და ამ კუთხით ხომ არ შეიმჩნევა, ასე ვთქვათ, ჩერჩევითი მიდგომები კონკრეტული ჯგუფების და ადამიანების მიმართ? რა შეეხება ეკლესიას, ეს წლების განმავლობაში პრობლემა იყო და პრობლემა ვერ რჩება, თუმცა ამ ხრივ მგონი შედარებით პროგრესი არის იმ გაგებით, რომ პოლიტიკური პარტიები ყოველ შემთხვევაში რამდენიმე პოლიტიკური პარტია მაინც არ ერიდება უკვე ღიად იმის თქმას, რომ შეიძლება ეკლესიასთან დამოკიდებულება იყოს შესაძლებელი, მათ შორის დაფინანსების ნაწილში, ასევე ჩვენ საზოგადოებრივი აზრის მეტნაკლებს ვლებასაც ხედავთ, იგივე მაგალითად სასამართლო ხელისუფლების მხრიდან, საკონსტიტუციო სასამართლო არის საკმაოდ მკაფიო, როდესაც პრივილეგიებს ეხება ეკლესიასთან დაკავშირებით საკითხი და ამ საკითხებზე იგი აუქმებს რეგულაციას, ხო, ანუ რაღაცა მინიშნებები არის, რომ ეკლესიაზე ლაპარაკი მინიმუმ უკვე ახლა უფრო თამამაჩე უძლიათ პოლიტიკოსებს ვიდრე ადრე, ამიტომ აქ უფრო უცნაურია ხოლმე ახალი პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან ამ გათელილი გზით წასვლა და 2020 წელს კიდევ იმ დაუშვათ პათოსით ან ნარატივით საუბარი, რაც საკმაოდ მოძველებულია. ხო, უმცირესობებს რაც შეეხება სამწუხაროდ უმცირესობების უფლებებთან დაკავშირებით კიდევ უფრო უარესი სიტუაციაა, იმიტომ რომ არ ვიცი 90-ამდე მოყოლებული ნებისმიერი უმცირესობა იქნებოდა ეს რელიგიური თუ ეთნიკური თუ ეხა ბოლო პერიოდში ესე რომ ვთქვათ LGBT თემი, ეს არის საკითხი, რომელზეც შეგიძლია რომ დაუსრულებლად იპოპულისტო და ამისთვის თითქოს პასუხი არ მოგეთხოვება და ყველაზე ადვილია რომ ადამიანებს დაარტყოთ. აი მაქვე კითხავთ, არის თუ არა ეს პოპულიზმის მეორე ნიშანი, როდესაც შენ თავისთავად როგორც პოლიტიკურ პარტიას გათვლა გაქვს იმ ნაწილზე ადამიანებს, რომლებიც უმრავლესობას ან უფრო დიდ მსუყე ნაწილს წარმოადგენენ, შეიძლება თუ არა ეს ჩავთვალოთ ასევე პოპულიზმის ერთგვარ საგნად? კი, ხადია, იმიტომ რომ იგივე თავის როზე, როდესაც თუნდაც ახლა მართლმა პარტიამ ეს ქორწინების საკითხი წამოწია, ეს აშკარად იყო მცდელობა, რომ ასე რომ ვთქვათ, უხეშად როგორც კოჭი გაეგორებინა იმ უმრავლესობისთვის, რომელიც ამ საკითხზე სრულიად, ესე იგი, არასწორად აპელირებდა, და კიდევ ერთხელ ვამბობ, თემის მხრიდანაც კი ეს საკითხი არასდროს არ დამდგარა დღის წესრიგში, აქ ყოველთვის დავა იყო თანასწორი შესაძლებლობები უნდა ქონდეთ თუ არა ამ ადამიანებს და არა ის, რომ მაინდამაინც კორწინებას ითხოვდნენ, კორწინების უფლებას ითხოვდნენ, ხო? ეს გაცვლილია ბუნებრივია ამაზე, ყველა რატომღაც გონიათ პოლიტიკოსებს, რომ თუ ამას იტყვიან და თუ ისინი დააფიქსირებენ ეგრეთ წოდებულ კონსერვატიულ შეხედულებას, თუმცა აქვე უნდა თქვა, რომ საქართველოსი ჯერ პარტია არ არის, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ცნობილი, რომელსაც მწყობრი კონსერვატორული ხედვა ექნება, ეს შეიძლება არც იყოს კარგი, რომ არ არსებობს ასეთი ძალა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის პოლიტიკოსები ნამდვილად არ არიან ისინი, ვინც ამას თავისი ხედვით ან თავისი ღირებულებებით გაამართლებს და უბრალოდ ამაზე ადვილია საუბარი, იმიტომ რომ პასუხს არავინ არ მოგთხოვს და თუ მოგთხოვენ, იმ ხალხის რაოდენობა ბუნებრივად ცირეა, არა აქვთ ხარდაჭერა, ჯერ კიდევ მარგინალიზებულები არიან და შესაბამისად ამაზე საუბარი არის მარტივი, რაც მეორე მხრივ ძალიან ცუდ გარემოს ქმნის, იმიტომ რომ მუდმივა, ანუ ის რომ თუნდაც პოლიტიკურმა წონიერმა პოლიტიკოსმა, პოლიტიკურ პარტიამ დააფიქსიროს, რომ ყველა ადამიანი უნდა იყოს თანასწორი, ხო, აკაი მარტივი მოცემულობა, რომ კანონზინაში უნდა იყოს ყველა თანასწორი და ვინმეს თუ რაიმე პრობლემა ექმნება, ხო, მათ შორის პრაქტიკაში და სამწუხაროდ ასეთი უამრავი შემთხვევა ხა 17 მაისის მერე როგორ უნდა თქვა ქვეყანაში, რომ უმცირესობის უფლებები არის დაცული, ხო, ეს ფაქტობრივადაც მცდარი არის, ხო, ღირებულების ნაწილში რომ არ ვიდაოთ. ამიტომ უბრალოდ ამის თქმა არის გულის, ესე რომ ვთქვათ, მოფხანა იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ საკითხს სხვაგვარად უყურებს, ხო? და ძალიან ადვილია. ერთია გაკეთებული განცხადებები პოლიტიკური პარტიების მხრიდან და მეორეა ქცევა, თუ როგორია მათი ქცევა წინასაარჩევნო, სწორედ წინასაარჩევნო პერიოდის განმავლობაში ვხედავთ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს, პოლიტიკოსებს, რომლებიც გადიან ხალხთან და აქვთ მოსახლეობასთან უშუალო კომუნიკაცია. ეს რაზე მიგვანიშნებს და რა განაპირობებს პოლიტიკოსების ასეთ ქცევას? ხო, რა თქმა უნდა, ხა წინასაარჩევნოდ უფრო იმატებს, ესე რომ ვთქვათ, აქტივობა, ანუ უშუალოდ
კონტაქტი ამორჩეველთან, რაც თავისთავად სული არ არის, კარგი იქნებოდა სხვა დროსაც რო იყოს მსგავსი აქტივობა, თუმცა მეორე მხრივ არასწორი გათვლა მგონია, თუნდაც ამ ადამიანებს ტელევიზიიდან ელაპარაკო იმ საკითხებზე, რომლების პრინციპში მათთვის პირველადი არ არის, ხომ? ანუ თუ პოპულისტური მიზნები არ გაქვს, ამ ადამიანებს უნდა ელაპარაკოს ზუსტად იმ საკითხებზე, რაც არის პირველ სამეულში, ხო? დაუშვათ სიღარიბე, უმუშევრობა და ასე შემდეგ. როდესაც ამ საკითხებზე ცხადი პასუხი არ გაქვს და ხედვა არ გაქვს, ხო, მაშინ ბუნებრივია გადაგაქვს ყურადღება იმ საკითხებზე ლაპარაკით, რაც შეიძლება ადამიანებს უნდოდეს რომ მოისმინოს შენგან ეს პოზიცია, ხო, მათ შორის და არის, მაგრამ არ არის მათი პირველადი საჭიროება, ამიტომ უფრო უკეთეს იქნება, უპრეანი იქნება, თუ იმ პრობლემებზე კონცენტრირდებიან, რაც ამ შეხვედრების დროს გაიხსნის მუდმივად და ეს წლების განმავლობაში ეს პრობლემატიკა სამწუხაროდ არ იცვლება. დიახ, გიორგი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის მედია გარემო და მედია. საინტერესოა იმ აქსაკელსაც ვისაუბროთ, რადგან ინფორმირებული ამომრჩეველი არის ყველაზე მნიშვნელოვანი დემოკრატიული პროცესისთვის, რომ ადამიანი ფლობდეს ინფორმაციას თუ რა ვითარებაა მის ქვეყანაში და რა უნდა მისი ერთი ხმა რა მიმართებით უნდა იყოს გადამწყვეტი. აი ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს, აი მედიასთან დაკავშირებით ახლანდელი ხელისუფლების ხელწერა რა არის და რით განსხვავდება ის წინა ხელისუფლებისგან? მედია გარემოს რაც შეეხება, ორიგინალური არ ვიქნები თუ ვიტყვი, რომ ეს პოლარიზებული გარემოა უკიდურესად, და ამ პოლარიზებულ გარემოში ნებისმიერი მცდელობა, რომ დაბალანსებული იყოს მედია, როგორც ჩანს, ან თუნდაც კრიტიკული იყოს მიკერძოებული, მაგრამ კრიტიკული, ხო, მაგრამ განსაკუთრებით ესაც დაბალანსებული არის, როგორც ჩანს, ხელისუფლებისთვის ეს წარმოადგენს ძალიან დიდ პრობლემას, იმიტომ რომ დღემდე მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ინფორმაციას იღებს მედიის მეშვეობით, მიუხედავად იმისა, რომ ინტერნეტი და სოციალური ქსელები ვითარდება, ეს მაინც არ არის ჯერჯერობით საკმარისი, რომ გავლენა იქონიო არჩევნების შედეგებზე, ხო? ამიტომ ახლა თქვენი სიტუაცია, საჭარის ტელევიზიის სიტუაცია, ამის ცხადი და ნათელი მაგალითია, და ხელწერა არის განსხვავებული იმ გაგებით, რომ შეიძლება ძალისმიერი მეთოდების პირდაპირ ასე გამოყენება არ ხდებოდეს განსხვავებით წინა ხელისუფლებისგან, თუმცა გეგმა ზომიერად მიზნობრივად, როდესაც არ გეჩქარება ამ რეჟიმში ხარ, შეგეძლო რომ ჩამოშალო მთლიანად დავშარტ ის მედია, რომელიც არ მოხსოს და ეს ჩვენ ნახეთ, ყველა მედიის თან დაკავშირებით ამას ხედავთ, ხო, ან სიცხვის სამართლის საქმეები იწყება, ან საგადასახადო ბერკეტები არის და ფინანსური ბერკეტები არის გამოყენებული მედიცინაზე, ან როგორც თქვენ შემთხვევაშია, მენეჯმენტი იცვლება და რეალურად მიდიან ის ადამიანები, ვინც ამ ტელევიზიის ესე ვთქვათ დამოუკიდებლობა და საინტერესო პოლიტიკა უნდა უზრუნველყოს, ხო? მე მგონია, რომ კიდე უფრო ჩემი აზრით, კიდე უფრო გაუარესდება ამ ხრივ სიტუაცია და ყველა ეცდება, რომ მედიაში კონდეს ესე რომ ვთქვათ და თავისი პლატფორმა და ხედავთ ხო, რაღაც პოლიტიკურ ჯგუფებს ეს პლატფორმა უფრო მეტად აქვს ვიდრე სხვებს, რადგან ითვლება ამ ქვეყანაში, რომ არჩევნების მოგება თუ გინდა, მათ შორის უნდა კონდეს შენი მედია. გიორგი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, ამ ხრივ როგორი იმიჯით ხვდებით, როგორია ჩვენი ქვეყნის იმიჯი საერთაშორისო დონეზე და რა არის, ასე ვთქვათ, რა იყო, არის და იქნება ამ მიმართულებით გავლენის მომხდენი, თუ როგორ ხედავენ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორები? ამ ხრივ ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული მდგომარეობაში, შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე რთულიც ბოლო წლების განმავლობაში, იმიტომ რომ საერთაშორისო პარტნიორები რეალურად ამარჩევნებს უყურებენ როგორც კიდევ ერთ მნიშვნელოვან ტესტს და ჯერ კიდევ არ ვიცით დაუშვათ ამარჩევნების ლეგიტიმურობა, არალეგიტიმურობა დადგება თუ არა საფრთხის ქვეშ, ხო? ყოველ შემთხვევაში ამაზე მინიშნებები მუდმივად გაიცმოდა და აი ბოლო რამდენიმე თვის წინ განვითარებული ის განმავლობაში განვითარებული მოვლენების გამო. აქედან გამომდინარე, ამას ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა, შეფასდება თუ არა არჩევნები ლეგიტიმურად, შეფასდება თუ არა არჩევნები ნორმალურად ჩატარებულად და რასთავარია მისი შედეგები იქნება თუ არა აღიარებული. ამ მხრივ ძალიან ბევრი გამოწვევა არის, იმიტომ რომ ნულოვანი არის ნდობა სასამართლო ხელისუფლების მიმართ, მედია გარემო როგორც ვთქვით არის პოლარიზებული და ძალიან რთულია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს დავაჯეროთ თუ არ მოვინდომეთ ძალიან, რომ არჩევნები ჩატარდა იმ სტანდარტებით, რა სტანდარტებით რაც უნდა ტარდებოდეს თანამედროვე დემოკრატიაში. გიორგი, საინტერესო ასევე ვისაუბროთ პოლიტიკური ძალთა ბალანსის შესახებ, როგორია პოლიტიკური პარტიების ძალთა ბალანსი, ასევე აქ საინტერესო თუ არსებობს თუ გამოჩნდა ალტერნატიული
ცენტრები პოლიტიკურ სადრე მე გულისხმობ თქვა შეიქმნა თუ არა ისინი და საინტერესოა ამ პოლარიზების სქემის ერთგვარი დარღვევაც თუ შეგვიძლია რომ ვიხილოთ იმ თვალსაზრისით რომ ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა ერთ მხარეს მე მხარეს ქართული ოცნება ერთმანეთის მიმართ ესე თქვა ერთმანეთის დისკრედიტება რაც გინდა დაარქვა საზოგადოებამ ამით რომ არ გამოიკვებონ და გამორჩეს სხვა პოლიტიკური ძალა ან ძალები რომლებიც შეუწყობს თქვა უფრო განსხვავებული და მრავალფეროვანი პოლიტიკური ელიტის არსებობას ჩვენ სახელმწიფოში. კი ბატონო, მე მგონია რომ სწორედ ამ ლელოს გარშემო იმიტომაც იყო ასე და გრძელდება ხარე დისკუსია რომ მოლოდინი იყო საზოგადოების მხრიდან რომ სწორედ ყოველ შემთხვევაში მედიაში ასეთი მოლოდინი შეიქმნა რომ ლელოს და მასთან დაკავშირებით უნდა შექმნილიყო რაღაც მესამე ძლიერი ცენტრი, ხო? და როდესაც დეკლარირებულა ჩვენ გაქვს ხედვა რომ არც ერთ აკოლსოში აკამდე დაგროვილ პოლიტიკურ გამოცდილებას წინა საარჩევნო კამპანიის ჩათვლით არ იზიარებს და კიდე რაღაც სხვა გვარად აკეთო, ჩემი აზრით ამიტომაც გამოიწვია და უშავს ლელოს ლიდერების ამ პოზიციებმა ახლა იმედ გასრუება სოციალურ ქსელებში მაინც ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველა საერთ მოლოდინი რომ თუ შენ ვარ სამუფ უკვე გამოცდილ ხელხებზე, მაშინ აბსოლუტურად რაც სხვა პოზიცია გაქვს სხვა ღირებულებით დამოკიდებულებას გაქვს. ეს მცდელობა არის, თუმცა ეს მცდელობა ვერ იქნება მარტო ერთი კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ხრიდან, აქ მაშინ უნდა ესე რომ ვთქვათ შეთანხმება უნდა მოხდეს რამდენიმე პოლიტიკურ სუბიექტ შორის მაინც, რომელსაც კიდევ ერთხელ ამბობ, ექნება აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება, სტრატეგია, ტაქტიკური ნაბიჯები, მათ შორის აი ყველაზე ტრივიალური ხო კოორდინატორების მობილიზება და ასე შემდეგ, ანუ რა ხერხების გამოიყენება, ამისგან განსხვავებული დამოკიდებულება უნდა აჩვენოს და მე ეს შედეგშიც ასახოს. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ფიქრობ, რომ ეს შეთანხმებები არ არის ცუდი, რაც ხდება პოლიტიკურ პარტიებს შორის, მათ შორის მაჟორიტარულ კანდიდატებზე, მაგრამ მესამე ძალად, ესე რომ ვთქვათ, მესამე ცენტრად ჩამოყალიბებას მარტო თემატური შეთანხმებები არ ყოფნის, აქ უნდა იყოს ძირეულად ღირებულებითაც სხვა დამოკიდებულება, სხვა სტრატეგია და აქედან გამომდინარე ტაქტიკაც. მადლობა ძალიან დიდი გიორგი, მადლობა სტუმრობისთვის.